გამარჯობა მეგობრებო, ჩვენი უსაყვარლესი, უსუპერესი ფილტრი და ამჯერად გოგოებმა მთხოვეს ცისფერი გამეკეთებინა. არ ვიცი საერთოდ აქ ცისფერი არის თუ არა. მოადი დამილაიქე უცებ. აი აქ დააჭირე, არ დაგავიწყდეს. კომენტარებში დაწერე შემდეგი ფერი, რომელიც გინდა რომ იყოს და პირველი კომენტარი რაც იქნება იმ ფერში გავაკეთებ, ოღონდ 500 ლაიქის მერე. ამიტომ მოდით ძალიან ვიაქტიუროთ. მე ვთვლი რომ ძალიან საინტერესო უნდა იყოს. მოახლოებით ცისფერი რომც იყოს, მაინც დავტოვებ და მოდი აბა ვცადოთ რა გამოვა, მე თვითონაც არ ვიცი. აა, ჩანთა გამოგვივიდა ეგრევე და ძალიან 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 კარგია. დანარჩენი დავატრიალოთ. ვნახოთ, ძალიან მინდა რომ იყოს მოცისფრო რაღაცეები. რა დავტოვოთ? საყურები რო დავტოვოთ? მოდი საყურე დავტოვოთ საყურე და ჩანთა დანარჩენი დავატრიალოთ. არ ვიცი რამდენად მოცისფრო გამოვა და მეტი არაფერი არ გამოვიდა მოცისფრო, რა ვქნათ? მოდი ერთხელ მაპატიეთ და კიდევ ერთხელ დავატრიალო, სხვა გზა რა გვაქვს. არაფერი მოცისფრო არ არის საერთოდ. აუ მოდით მის სამაგრი დავტოვოთ, არ ვიცი. უნდა მაპატიოთ რაღაცეები, იმიტომ რომ ჩემი ბრალი არ არის, რაც ამოდის, ამოდის. ტელეფონი დავტოვოთ თუ ფიხსოვს. მოდი ტელეფონი დავტოვოთ. აუ, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი რა გამოვა, გეხვეწები, გეხვეწები, გეხვეწები რაღაცა ქენი. ვაიმე, კაი, ფეხსაცმელი დავტოვოთ, ხო? აუ, რა კარგი ფეხსაცმელია, სუპერ. და კაბა, კაბა, გეხვეწები, შენ მაინც ამოდი ცისფერი რძისფერი ამოვიდა. აი ესეთი მოცისფრო გამოგვივიდა მეგობრებო. აი რა ვიცი, თითო-თითო დატრიალებიდან რაც გამოგვივიდა, ყველაზე ძალიან მე მომეწონა პირადად ჩანთა, იმიტომ რომ ჩანთა არის მოცისფრო ფერში, დანარჩენი რატომღაც არაფერი არ ამოგვივიდა. მოდი 500 ლაიქის მერე კიდევ ერთხელ ვცადოთ და სხვა ფერში აირჩიე ფერი შენ თვითონ და მერე ვნახოთ რაც გამოვა. ძალიან აქტიური, იმიტომ რომ მე ძალიან მაინტერესებს რა იქნება შემდეგში.